Batumis ყველაზე დიდმა სავაჭრო ცენტრმა რუსი მოქალაქეებისთვის გადახდის სისტემაში რუსული მირ დაამატა. საერთაშორისო პარტნიორების მკაცრ გზანილების და გაფრთხილების მიუხედავად საქართველოში ტრანზაქციის რუსული სისტემა მაინც მოქმედებს. აქ ჩამოსულ ოკუპანტი ქვეყნის მოქალაქეებს საშუალება აქვთ რუსული საბანკო ბარათი გამოიყენონ. Metro City-ის ადმინისტრაციაში რუსული ბარათის გამოყენებას ადასტურებენ. ცნობისთვის სავაჭრო ცენტრი ცნობილი ბიზნესმენის გალიბ ოზთურქის საკუთრებაა. Ჩვენ გვექნება პროგრამა, რომლითაც შეძლებენ რუსეთის მოქალაქეები, ოღონდ მხოლოდ მირის ბარათით შეძლებენ გადახდას. ავამზადებთ პროგრამას და გეტყვით ზუსტად, რომ მაგრამ დარბერი რომ შემოგზანდებით, წარგვიდგინეთ. ძალიან კარგი, დაბლოკირი რო აქვს ეს ბარათები და მოსათ მაგიტო მუშავთ მაგ საკითხზე.